მაშასაც ჩვენი სო ბრუნდებით ეთერში, ვერ გაგწყვეთ რომ ეს არის ღია ეთერი, მაგრამ არის ისეთი ეთერი თქვენ რომ გესიამოვნებათ. ჩვენი ზამთრის გაზაფხულს ასე დარაჩეულებრივ განწყობაზე ისევ და ისევ ვაგზავნოთ, არ ვიფშოთ, ცოტა შეგცვიდა, მაგრამ ესეც ერთგვარი გმირობა ჩვენთან მოსული, ჩასახლებული თუ არ წასული თუ წასული? არის? შეგცვიდა? შეგცვიდა? არა, ჯერ არა. არა, ჯერ არა. თუ რამე მომეფიცხეთ, არაა პრობლემა. ასრულეთ არასაიდუმლოდ ვასხივებთ. ძალიან პირველად რა პირველად მითხრა ჟურნალისტმა ეგეთი რა. მომეფიცხეთო? რამე მომეფიცხეთ. არა, ეს პრიკოლებში არ მოიჭრება ეთერში გავა. ჩვენ თავისუფალი მედია ვარ. თქვენ სადაც ხართ? ეს განაცემა სადაც თუ შეგცდა, შეგცდა ჟურნალისტ მიეფიცხოთ. ეხა მიფიცხება შეგვია. უბრალოდ მეორე განყოფილებაში, ანუ მეორე ბლოგში აკეთებენ ასეთ ავტოპრეზენტაციას. 20 სიტყვით ვის უყურებენ დღეს? ტელემაყურებლები, ნეგატივის ტელემაყურებლები? ჩემი სახით? ჩემი სახით, აბა. რა ვიცი, უყურებენ ადამიანს, რომელზეც სხვადასხვა ბევრი წარმოდგენა არსებობს, რომელიც ალბათ დიდი ხანია ზოგადად ნაცნობია, იმიტომ რომ სულ რაღაცა რაც შეგნებული ცხოვრება დაიწყე, რაც ზოგადად საჯარო სივრცეში ვარ, ხან სცენაზე, ხან პოლიტიკაში, ხან ტელევიზიაში, ხან რადიოში. რომელზეც, რა ვიცი, ძალიან ბევრ რამეს. მაგრამ მიფიცხება რა კონკრეტულად? ამბობენ. რა ვიცი, ერთ ნორმალურ, ადეკვატურ, სწორ ადამიანს უყურებენ ჩემისაც. გოგა, რა გგონია? აი, არსებობს ადამიანების ირგვლივ გაჩენილი ნემსითუნებლია სტერეოტიპები. აი ამ გადაცემის ყურების შემდეგ მაყურებელი რას გააკეთებს? რომელ სტერეოტიპს დაამსხვრევს შენ შესახებ? სულ არა, ხო? არ ვიცი, რა ვიცი, რამდენად ღრმაა ჩემზე სტერეოტიპები, ღრმად არის წასული. აჰა, თუ ასეთ საყვარელი ყავი არიცოდენ, ხო? არ ვცდილობ რა რაღაცა საყვარელი, თავი გავისიცოცხლო. აი ვცდილობ ვიყო ბუნებრივი როგორც ვარ. კი ბატონო. ხელოვნური რა გაქვთ, ყოველ ყველაფერი ბუნებრივი გაქვთ ისედაც, მაგრამ ეხლა გადავიდეთ ისე შეკითხვაზე, როგორიც არის ფერების დადება. ფერები რომელიც ჭირდება ხა თქვენს გრაფიკულ ნამუშევარს, რომელიც წინა ბლოკში გააკეთეთ. იგზენით საერთოდ რა გააკეთეთ? წინა ბლოკში რა რაღაც სტრიხები დავხატე და ეხლა დავაფერადო? ამბავში რო იყავით. კი ბატონო, დადუარ ფერებით დავადო ახლა ჩემს ნამუშევარს. გოგა, ხაჩიძის ფერები ძვირფასებო, აი როგორ იქნება ვნახოთ. გოგა, ამბობე რომ ჩვენი ცხოვრება მუდმივი არჩევანია. დიახ. ვის ვამდოთ ჩვენი არათითი და ვის ჩვენი შუათითი? თქვენთან როგორ არის? სიმართლე თქვა, პირველად მოისმინე ეგეთი ფორმულირება. არჩევანთან დაკავშირებით. ჯერ სადახართ ეგ? ხართ საოცრებაში მოხვედრილი. გოგა, სტრანიო ჩუჯეს. კი ბატონო. აა რა ვიცი. ახო თქვენი ეს არათითი არ ადეთ არავის, ხო ადეთ? არათითი. აა გასაგები, ანუ ვისთან ვიქორწინოთ იგულისხმება? ხო, ხო, არის, არსებობს. ან ეს არის, არ ეს არის. ეხა იწარმოდი ეს ფოტო რო დაიდება ეს, აი მე გააკეთეთ კიდევ თქვენ. აი ამ ფოტოს რო დადებენ და მე გინდა მითხრათ რომ რაღაცა სტერეოტიპებს ვებრძოლო? გოგა, მე გოგა ხაჩიძე თიამ ეთერში გოგა ხაჩიძე შუათითი უჩვენო. გოგა, მე სკანდალები არ მაკლია, ამით დავამახსოვრე თავი. ეს შეჩამს არ არის ახლა მომავალი. წაი, ასე თან არ გაკლიათ ესე მაგდა. სინამდვილეში ადამიანი კი უნებრივად მუდმივად აკეთებს არჩევას და არამხოლოდ არათითით და შუათითით, არამედ ბევრი პრაქტიკულად ყველა თითი. ან ყველა თითი განვიხილოთ. აი ეს თითი. კი, ვაკეთებთ არჩევანს, რომ რაღაცა კარგია, რაღაცა ცუდია. გააკეთეთ, ხო, ას გააკეთეთ. კი ბატონო, რაღაცა კარგია, რაღაცა ცუდია. ცუდი. ვაკეთებთ არჩევანს, რაღაცა მისათითებელია, რაღაც საკუთარ თავს სუთითებ, ვიღაცას უთითებ, რაღაც სუთითებ. კი ბატონო. შუა თითი ნუ გასაგებია ხო? ხო. ბევრ ამაზე შეიძლება. თქვენ მაინც აკეთებთ არა ხა ჩაჩოს გარეშე? ჩემ ეგინეთ გამაკეთებთ, ხო, აკეთებთ ეს ეს. ვაკეთებ. აი, ნაა. ჩაჩოშია. ხა ეს ეს. ხო, ნუ ნეკატითია ერთადერთი, რომელიც ნეკატით რას გამოსახავს? რაღაცა ის გაჭიროებას და რაღაც გალოკილი ნეკატითი ვიტყოფნას. მარტოობას, მარტო კაცობას, მარტო ხალობას. აა, თქვენ გამოგჩათ ნეკი-ნეკი საშერიგებისას აკეთებს. აა, კი ბატონო, ნეკი-ნეკისაც ეგეც
процессия ცხოვრებისა. Ხო, კონკრეტ დაგახასიათებია თქვენი თითების ფილოსოფია?